აი საინტერესო სამხატვრო მასალა, რომელთაც ახლა ვიმუშავებ და გაჩვენებთ რა არის. შევიძინე სამხატვრო მაღაზიაში ლუმინო და აი ერთი სული მაქვს, ახლა გავხსნა მაკანკალებს, ისე მინდა რომ ვცადო. მაქვს ესეთი ტილო, რომელიც ასევე ლუმინოს მაღაზიიდან მაქვს საჩუქრად მიღებული. და ახლა ვცდი და გაჩვენებთ რა არის ეს. დალუქულია, როგორც ხედავთ. Da-da-da-da! Oh, როგორი საინტერესო სისქე აქვს. ძამოწს. ესეთი აკრილისნაირი სუნი აქვს. Და ეხლა ამით გავაკეთებ აი ესეთ ფორმებს. А, იხარჯება სხვა შეიძლება ძალიან მალე, იმიტომ რომ სქელი ფენა უნდა გამოიყენოთ სამუშაოდ. და შეგიძლიათ დადებული მასაც ზემოდან დაუშვათ გადაასწოროთ სრულისამებრ, მაგრამ მეპირადათ აი ესეთი ერთმაზოკად დადებული მონასმები უფრო მომწონს. ასევე შეგიძლიათ აკრილის აღებავი ჩეურიოთ, რომ ფერი მიიღოთ. ამ შემთხვევაში აი ესეთი ფერადი გამოვა და შეგიძლიათ მაგალითად თეთრად გააკეთოთ და უკვე შემდეგ ზემოდან რომ გაშრება სასრულო ფერში შეღებოთ. თუ გაინტერესებთ გამიკომენტარეთ და რომ გაშრება, შევღებავ და გადავიღებ ვიდეოს და დავდებ. აქთან ჩავამატებ აი ამ ფერებს ესე. გადავწყვიტე ესე თეთრში გამეკეთებინა და მე ზემოდან შევღებო, თუმცა შეიძლება რომ ტონები შემექმნა და თავიდანვე ტონებით დამეხატა, მაგრამ ნუ ჯერჯერობით აი ესეც სურვილი მაქვს რომ ეს ზემოდან შევღებო. დამიკომენტარეთ აუცილებლად თუ გაინტერესებთ და დავდებ შემდეგ ვიდეოს, იმასაც დავწერ რამდენ ხანში გაშრება და გაშრობის შემდეგ რამე დეფორმაციას განიცდის თუ არა. ძალიან ფაქიზი სამუშაოა, ხელს მოყვება ძალიან რბილად და თუ გინათ რომ სასურველი ფორმა დასვათ, უნდა აუცილებლად გქონდეთ მასტეხინი სპეციალური სასურველი თავით. ანუ ჩემი მასტეხინით ახლა მხოლოდ ეს ფორმები გამოვიდა და აი დაუშვათ სხვა რაღაცა რომ გააკეთოთ, უკვე ცოტა შეცვლილი თავიანი მასტეხინით უნდა იმუშაოთ. გამოიწერეთ ჩემი არქი, რო არ გამოგჩეთ შემდეგი ვიდეო მხედველობის არედან.